ოქტომბერს ვენაში, 26 ოქტომბრიდან უფრო ვენაში ალბერტინას მუზეუმში გამოიფენება ნიკო ფიროსმანის 29 ნახატი. გამოფენის სახელწოდება ნიკო ფიროსმანი A Wanderer Between Worlds. ახლა ზულუკიძე იყოს შემისწორები და სწორად გამომათქვევინებ და უფრო. ანუ სამყაროებს შორის მოხეტიალე, ალბათ ასე ითარგმნება, მე მგონი, უფრო მეტი ამ ამბავზე იცის მარიკა ბაკურაძე. მარიკა, მოგესალმებით. მოგესალმები თორნიკე, მართლაც გამოცხადდა თუ არა ეს ამბავი საქართველოსში ძალიან დიდი აჟიოტაჟი მოხვა ამ თემას, იმიტომ რომ მართლა ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება ფიროსმანის ავსტრიაში გატანა და ყველაზე მეტად ის მეხარია რომ უკვე ალბერტინას მუზეუმის საიტზე დამთვალიერებელს შეუძლია იხილოს ეს ანონსი. როდესაც ჩვენ შევალთ ალბერტინას მუზეუმის საიტზე, პირველ რიგში ვნახავთ თუ რა გამოფენა მიმდინარეობს ამჯერად. ამჯერად გამოტანილია მონეს, შაგალის, მუნკის, პიკასოს, ენდი ვორჰოლის და სხვადასხვა არტისტების ნამუშევრები, ხოლო თუ დავაჭერთ იმ ღილაკ, სადაც ნახულობთ სამომავლო ღონისძიებებს, პირველ რიგში ხედავთ სწორედ ფიროსმანის სახელს, სადაც მოცემულია ინფორმაცია ფიროსმანის შესახებ და ასევე მოცემულია რამდენიმე მისი ნახატის ილუსტრაცია და ხედავთ რომ 26 ოქტომბრიდან ალბერტინაში გაიხსნება ფიროსმანის პერსონალური გამოფენა. საერთოდ მაყურებელი, ვინც ახლა ჩვენ გვიყურებს და ვინც ნამყოფი არის ავსტრიაში, ხვდება ალბათ რა მნიშვნელოვანია ალბერტინაში გამოფენის გახსნა. ვენაში რამდენიმე დღითაც რომ მოხვდეთ, სულ 2-3 დღითაც რომ მოხვდეთ, თავი სამი მუზეუმი არის ისეთი, რომელსაც აუცილებლად უნდა ესტუმროთ. ერთი გახლავთ ბელვედერე, სადაც თავარი ნამუშევარი, ასე ვთქვათ, არის კლიმტის ცნობილი კოცნა და სხვა უამრავი ექსპოზიცია. შემდეგი არის ლეოპოლდ მუზეუმი, რომელიც პირადად ჩემთვის არის უსაყვარლესი მუზეუმი და მან აღმოვაჩინე მიმხატვარი შილე, რომელიც კლიმტზე უკეთესადაც კი შევაფასე და მიყვარს. და მესამე არის ალბერტინა, რომელიც ყოველთვის განთქმულია იმით, რომ განსაკუთრებულად ახალი და საინტერესო კოლექციები ჩამოაქვს პერიოდულად. სასიამოვნოა ის ამბავიც, რომ საკმაოდ დიდხნიანია ეს გამოფენა, დაემთხვევა აუცილებლად საშობაო სეზონს და მოგეხსენებათ ვენაში და მსგავს სხვადასხვა ქალაქებში საშობაოდ გაორმაგებულად ბევრი ტურისტი მიდის. ასე რომ ნახავს ძალიან ბევრი ადამიანი ამ გამოფენას და როგორც ერთ კარგ წიგნში წერია, ვინც ნახავს ფიროსმანს, ის ნახავს საქართველოს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოს გატანა ალბერტინაში. ამ თემასთან დაკავშირებით დღეს გამართა ოფიციალური პრესკონფერენცია, უკვე ჩამოსული არიან საქართველოში ის ადამიანები, ვინც ამ ექსპოზიციას წაიღებენ ავსტრიაში. პრესკონფერენციაზე ჟურნალისტების საზოგადოების წინაშე უკვე ოფიციალურად გაცხადდა ეს ამბავი და ჩვენ ახლა შეგვიძლია რამდენიმე მათგანს მოусმინოთ, რომელიც სამომავლო გამოფენაზე ისაუბრებენ. შემდეგ განვაგრძოთ უკვე ამ თემაზე საუბარი. ფიროსმანის შემოქმედება ჩვენი ქვეყნის ეროვნული საგანძური გახლავთ, ეს ჩვენი ქვეყნის ცნობადობის ამაღლებას, კიდევ უფრო მეტად პოზიტიური იმიჯის დამკვიდრებას შეუწყობს ხელს და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს იქნება ძალიან ძლავრი ესეთი ახალი ბიძგი, სტიმული იმისთვის, რომ ამ გამოფენით დაინტერესდეს ყველაზე დიდი მსოფლიო მუზეუმები. მოდით ახლა უკვე ნახოთ თუ რას ნახავს დამთვალიერებელი ალბერტინაში. თქვენ რა თქმა უნდა ხედავთ ფიროსმანის ნახატებს. საერთო ჯამში გამოფენილი იქნება გალერეაში 29 ნამუშევარი ფიროსმანისა. ეს არის ძირითადად ხელოვნების მუზეუმის კოლექციაში, შალვა ამირანაშვილის ხელოვნების მუზეუმის კოლექციაში დაცული ნამუშევრები და ასევე ამ ნახატებთან ერთად გამოტანილი იქნება ზდანევიჩის ხელით შესრულებული წიგნი. არ შეიძლება ზდანევიჩის სახელი არ ვახსენოთ ფიროსმანთან დაკავშირებით, რადგან მისი ევროპაში გატანა და ფიროსმანის პარიში წაყვანა სწორედ ზდანევიჩების სახელს უკავშირდება და ის ამბავით, რომ ფიროსმანი პიკასოს შეხვდა. და სხვათა შორის პიკასოს დახატული აქვს ფიროსმანის პორტრეტი, ჩვენ ყველამ ვიცით ეს ამბავი და ამ ნახატებთან და იმ წიგნთან ერთად აუცილებლად ექნება დამთვალიერებელს საშუალება, რომ ფიროსმანი, უკაცრავად პიკასოს ავტორობით შესრულებული ფიროსმანის პორტრეტიც იხილოს. უნდა ვთქვათ ისიც, რომ ევროპაში მოგზაურობა ფიროსმანისთვის უცხო არ არის, დაწყებული მისი სიცოცხლიდანვე, როდესაც პარიში იქნა გატანილი მისი ნამუშევრები, შემდეგ ამ წლების განმავლობაში მუდმივად ხდებოდა მსგავსი ექსპოზიციების მოწყობა, თუმცა ამჯერად აქცენტს ვაკეთებთ ალბერტინაზე, იმიტომ რომ უკვე ვისაუბრეთ ამ მუზეუმის მნიშვნელობაზე ევროპის ქვეყნებს შორის. და დავამატებ აუცილებლად ერთ დეტალსაც საბოლოოდ. ეს არის დეტალი, რომელიც უკავშირდება თანამედროვე იაპონელ არტისტს. მისი სახელი გახლავთ ტადაო ანდო. ეს იაპონელი არტისტი გამოიტანს მის ნამუშევარს თემაზე ფიროსმანის მაგიდან. ეს ამბავი უკავშირდება ფიროსმანის სიტყვებს სამოვართან კავშირებით, რაც ყველამ ვიცით. სწორედ ეს სიტყვები გახდა მისთვის თამაგონებელი ტადაო ანდოსთვის, რომ შეექმნა ძალიან საინტერესო კომპოზიცია ფიროსმანის მაგიდის და როგორც ხედავთ, ამჯერად უკვე ევროპაში ახდება ფიროსმანის სიტყვები და სურვილი, რომ დავსხდეთ მაგიდასთან, ჩაისთან, სამოვართან და ვისაუბროთ ხელოვნებაზე. ეს ყველაფერი ახლა უკვე ალბერტინას მუზეუმში მოხდება. დიდი მადლობა მარიკა ბაკურაძეს. ახლა კი უნდა გადავინაცვლოთ ირინა დოგრაშულთან, რომელიც გველოდება შეგახსენებით.